განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ საჩხერეჭიათურაში სამედიცინო პროფილის ერთადერთი ავტორიზებული კოლეჯი ორიენტირი პლიუსი აცხადებს სტუდენტთა მიღება სპეციალობებზე. ექნის თანაშემწე, მასაჟისტი, გაიცემა სახელმწიფოს მიერ აღიარებული დიპლომი. Კოლეჯში გახსნილი ასევე შემდეგი გადამზადების კურსები: ზოგადი პროფილის ექთანი, სამიანო საქმე, ბებიაქალი, საფარმაცევტო საქმე, დივან რეფერანტი, კომპიუტერული პროგრამები, ბუღალტერია, ოფის მენეჯერი. Колледжи სტუდენტებისთვის აშენებს თანამედროვე ტიპის სასწავლო კორპუს, რომელიც აღიჭურვება თანამედროვე სტანდარტებით. Колледжში სწავლა ხელმისაწვდომია, წარმოებს შეღავათები. Ორიენტირი პლუსი თქვენი სტაბილურობის გარანტია. Მისამართი: საჩხერე, გომართელის ქუჩა ნომერი 10, პოლიციასა და ახალ ავერშორის შესასვლელ ეზოში, ყოფილი რაიაბერშუმის ტერიტორია. Ტელეფონი: 598-1563-82. 598-1563-82-33-33-33.